მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდეთ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ტკივილი სამს. მოკლედ არ ვიცი რა, ყველანი გაბრაზებულები ვართ, გუშინ რაც მოხდა ალბათ ყველამ ნახეთ. ჩემი მეზობელი მოკლეს. ნუ ჩვენი მეზობელი. უი, ტელეფონზე მირეკავენ. გისმენთ, ალო? გიო რა ხარ ბიჭო, საბა ვარ. გამომივლი დღეს ჩემთან მოხვალე ხარ? აა, საბა, კი, მოვალ. კარგი, მაშინ გელოდები ჩემთან მოკლედ ვილაპარაკოთ რაღაცა. მერე მომიღევი ყველაფერი რა. კი, კაი, მოვდივარ. კაი, ხო იცი სადაცაა სახლი? კი, ხო იცი? კი, ვიცი. კაი. კაი, საბა, კაი. წავედი აბა. კიდე მირეკავენ? საბა, შენ ხარ? კი, ბიჭო, მე ვარ ისე რა ქვია. და ნამდვილად იცი სახლი თუ გამოგხედო? არა, ვიცი. კოი. კაი. ეხლა ფრთხილად ვიქნები მაინც რა. რა იცი რა ხდება ამ სახლში. სხვა შორის საბა ცხოვრობს, მეგობრებო. აი მე რომ მაღაზიაში დავდივარ მანდ ახლოს. და გაგაცნობთ ეხლა საბას მეგობრებო. აი აქ ცხოვრობს. ოხ. აი აქეთ. აი ესეთ სოფელში. აი აქეთა ხო თუ ხო აქეთა ალბათ. კი. კაკუ კაკუ. ო გიო შენ ხარ? ვა, ჩემ ძმას სალამი, ბრატ. ვა, რა ვახარ საბა. მოდი ვილაპარაკოთ. კარგი, მიდი დაჯე აბა და ვილაპარაკოთ. აბა რა ხდება შენთან? ეს რა არის? ეს რანაირი ხო, მეთქი რა არის. ხო, კაი, ისა რა ქვია, აბა რა ხდება? რავი, შენთან რა ხდება, ტკივილი გამომეკიდაო, რავიო, მეზობლებიო რაღაცა. ხო, რავი, ეგრეა რა. მოდი ტელევიზორი ჩავდოთ, გინდა? კი, მიდი. მეორე არხზე უყურებ შენც? კი, ის დებილი თემა რო არის. მიდი აბა. მოგესალმებით. მე ვარ თემო. გაღაჭინებთ ახალ ამბებს. გუშინ ღამე ერთი ადამიანი მოკლა ტკივილმა. ეს მერე მეზობლებმა მიაკითხეს, მაგრამ დააგვიანეს. ხოლო ტკივილი გაიქცა. ეს იყო თემოს მეორე არხი. სულ ეს იყო. სულ ეს იყო. ეხლა კი გემშვიდობებით. მეორე არხზე ყველა დღე ჩართეთ. ეს არის თემო. ბიჭო, რანაირი ხმა აქვს ამ თემოს მინა. ო მართლა. რავი, აბა. წამო, აბა გარეთ გავიდეთ. წამო. მოიცა ტელეფონზე მირეკავენ. აუ, ხო, გისმენ ძმაო. ბიჭო, საბა. ისა რა ქვია, მოდი რა. ისა რა ქვია, სამსახურში მოდი რა, რაღაცა ის არის რა ქვია, გასაკეთებელი გვაქვს რა და მოდი რა სამსახურში მალე რა. აა, კაი, მიდიხარ? მოიცა წამი. ხო, მერე უფროსო. ო და ბიჭო, მოდი თქო სამსახურში რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი, აიგე, ვახ. კოი, მოდივარ, კოი. გიო, ვეღარ გამოვალ, მე სასეინოდ უნდა წავიდე, კაი? კაი. კაი, კარგად საბა. მართლა კი არ მივდივარ სამსახურში. კაი, აბა კარგად. კაი, საბა, კაი. მივალ ეხა მე მაღაზიაში. მივალ აბა შევალ მაღაზიაში რამე ახალი თუ აქვთ. ეწამით. ზდაროვოთ აბა ახალი არის რამე? ალო ბრატ, არ შემივსია პროდუქცია. კაი. აბა კარგად ძმა, მერე გამოვიარე ამ დღეებში. კაი. ხო და ჯამბერას გეუნებოდი, ბიჭო, ჩაიწერე ნომერი. კაი, წავედით აბა რა. ჩემი მეგობარიც წავიდოდა სამსახურში. ეს ეხა შენი გამანებე თავი. დანა მაქვს. არა, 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 მომდევს, მომდევს. მალე, მალე, მალე სახლში. შევიდა. ხალხო! მეშველეთ, მეშველეთ! ვახ, ჩემი არა, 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 სახლში უნდა შევიდე, წაიქცა ის წაიქცა, უნდა დავიმალო მალე, მალე. ვახ, ეს რა არის? აუ, გამეშვით. მალე, მეორე სართულზე ავიდე, იმედი ვერ მიპოვის. მალე. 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 ერთი წამი. იმედია ვერ მიპოვის. მოიცა ეს გავტეხო, ხელი. აქ მაქვს დასამალის ოთახი მეგობრებო. მოიცადე. ვაიმე მეძებს იქით არის. ვაიმე. პოლიციას უნდა დაურეკო. თქვენ დავკეშვიდით პოლიციას. დიახ, გისმენთ. ბიჭო, ვაიმე აქ არის. რას ჰქვია აქ არის მალე მითხარით. რა არის და ხო კივილია ბიჭო, კივილი, მოდით მალე. კივილია, გელა გაგზავნე პოლიციელები კივილს კლავს ადამიანი. მალე ჩქარეთ. მოიცადე. აი ამა ეს სამუშაო გადაიდება 2 საათი. რა 2 საათი? რა 2 საათი ბიჭო, ვერა ხარ თქვენ? რა 2 საათი გადაიდება თქვენ ბიჭო ვერა ხართ? ავი წამომჩნდა. გადი ბიჭო, აქ გადი. მოისა ბოდიში უკაცრავად აგანერვიულდა, მოდიან პოლიციელები დაიჭირეთ. ვი გარბის მალე. დაიჭირეთ ბიჭო, დაიჭირეთ. რა ხდება? აი, მოიცა, გარბის გაიქცა მგონი. მეზობლებო გამოდით ყველა. გარბის გაიქცა, კარები ღიად არ ტოვა. გაიქცა, დავაგვიანეთ ისევ. რა ხდება ბიჭო, არ დამაცადე სილი ჩემი გაი. ბიჭო, ეს რა იყო? კარგი, გადავრჩით. საბასთან ხო არ მივიდით, მაგრამ კაი, არა სამსახურში არის. ბიჭო, საბა გესმის? ო, ბიჭო, მესმის რა არის? ბიჭო, კივილი გამომეკიდა შენგან რო წამოვედი. კივილი გამოგეკიდა, მიხადავები, კაი. კაი ბიჭო, არ მცალია ხარ რა. კაი და სად გარბის ნეტა? რაღაცა ეჭვები მაქვს ბიჭო, ანუ თუ კივილი გარბოდა და საბაც არა, არ ვიცი, არა. საბა, აუ ნეტა ვინ არის კივილი გავიგოთ. მეზობლები აღარ არიან უკვე კივილი რო გაიგეს. კარგი. გავისეინებ აბა. გავისეინებ მეგობრებო, მოკლედ. აი სულ აქეთ გარბის და იქნებ ვიპოვო აქ და ჩავკეტო რამენაირად, მაგრამ რა მოიცა დანა დავიჭიროთ ხელში, იმედი პოლიცია მაგაზე არ დამიჭერს. აი სულ აქეთ გარბის და არა აქეთ არა. ჯრო ხარ შენ ხო არ იცი? არა, კაი. არ არის აქეთ. ო, მეშინია ცოტა. ხო. კაი, წავალ სახლში. რა მოხდა? გავიქეცი, რაღაცა ხდება მგონი. მგონი კივილია. წავედი, მალე მეგობრებო, თქვენ კი დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი დროზე. დღეს სახლიდან აღარ გამოვალ საერთოდ. დროზე. მეგობრებო, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დღეს კიდე დაიდება კივილის ვიდეო და იმედია გადავრჩებით. ნახვამდის. დაალაიქეთ.